გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ iZombie HD. მე დღეს წარმოვიდგინეთ Minecraft-ს 1.7.2-ს. და მინდა მეთქვა, რომ მე ვიწყებ იუთუბერობას დღეიდან და განახებთ Family Craft-ს. Family Craft-ზე თუ შემოხვალ, დესკრიფციაში ეწერება მაგის IP. Family Craft-ზე თუ შემოხვალთ Minecraft-ელებო, ჩემგან ფული. აღონდ ამ ვიდეოს თუ უყურებთ. და ეს. ეს არის როგორ ვთქვა, ვარდფხრი და რკინის არმორია და ხმალი. აი ესეთი რაღაცებია ვარდფხრიში. ეს არის შოპი. შოპი ჯერ არ დაუსრულებიათ და ძალიან ეზარება დასრულება ონერებს. აი ეს არის შოპი, მაგრამ გირჩენიათ აი ასე დაწეროთ. შოპ და აგერ სელი ბაი და ასე შემდეგ. მე ფული მაქვს ძალიან ბევრი, 20 მილიონი და ჩემგან ყველას ერთ-ერთი მილიონი. ვინც შემხვალთ. ასევე მე დამწყები არა ვარ ამ სერვერზე, მაქვს რაღაცეები, 107-იანები. მაგრამ როდესაც გადავიღებ ამ სერვერის ვიდეოებს ბევრს, მერე გვპირდებით დავიწყებ დამწყებლობას რომელიმე სხვა სერვერზე. ესა ჩემ ფეიერვერკი, მე ჩემ გავაკეთე. და რანკიც მაქვს ამ სერვერზე. VIP ვარ. მოდი ვნახოთ ახლა PvP. ახლოს ვარ. ეს არის PvP და აქ ითამაშ. ცოტა მილაგავს. X-ray glitch-ია. არა უშავს. ჩავიცვათ არმორი და გავიდეთ. აი, ესეთი ვარ PvP გვაქვს. ძალიან მაგარი ვარ PvP, აქ ხმლები არის, მაგრამ არ ჩანს სამწუხაროდ. წავიდეთ ვარპ მერიში. ვარპ მერიში ისეთი არაფერი ხდება. აქ ბიჭმა უნდა დაწეროს მერი ნეიმი, გოგოს სახელი და ბიჭმა მერი აქებთი. უბრალოდ გოგომ მერი აქებთი. ესა ვარ ბარი, ბარში კაი რაღაცაა. ბარი კაი რაღაცაა. აქ ვინმე დაჯვიდება და ვითომ მუშაობს. ფერადი ბარი გვაქვს. და ერთი მაგარი პლუგინია ჩაგდებული, რომ შეგიძლია ამაზე ვერ დაჯვიდებით. სკამზე დაჯვიდომა. სკამზე დაჯვიდომა შეგიძლია, ძალიან მაგარია. ამ ვიდეოში განახებთ ასევე ჩემ ჰომის, როგორ სახლი მაქვს. ესა ენჩანტი, უფასო XP ბოთლი. ეგ განახებთ ვარპ დონატეს. ბარემ აქვე ვარ, მივალ. აი ესე ვარპ დონატე. რო შემოხვალთ ამ სერვერში, შეგიძლიათ თქვენ მოიხილოთ, იაფი ფასებია ძალიან. ეს ვარპ შოპია. ვარპ ბატუზე ანულზე წავიდეთ. ვარპ ანულზე არის ესეთი რაღაცა, აქ ჯერ პაირია. აი ეს ხომ აქ დასცილი ცოტა, რომ არის გასაკეთებელი და გაკეთდა. ეს ამ ზღვაზე ვარ მე. ეხლა წავიდეთ ვარპ პარკურზე. ესა ვარპ პარკური 13 ლეველია სულ. მთლიანად ვარ გასული და ისეთი პრიზი არაფერი არა. დაიმონდები, რკინები და ოქროს მაშლები, სხვა არაფერი. არა უშავს. წავიდეთ ეხლა ვარპ ნედერში. ესა ვარპ ნედერი, ისეთი არაფერი არა. შეხვალ, გამოხვალ პორტალია. ეხლა წავიდეთ ვარპ მობ არენაზე. ესა ვარპ მობარენა, ჩაიცმევ და დახოცავთ მობებს. აქ რაღაცა დახოცა. აი. ესეთი მაგარი რაღაცაა. ეს მობ არენა, ეს არის. არენა, სადაც უნდა დახოცოთ მობები. ეს არის რომ არ დაიღუპოთ, წარმატებებს გისურვებთ. აიღეთ აბჯარი და ხმალი, დაგჭირდებათ. აქ არის free. ეხლა წავიდეთ ვარ ბატუტზე. არ მიაქვს ყურადღება. გავადგინე შემთხვევით. აი ესაა ბატუტი. აი ამ ხელას ვხმარობთ. ესე პლუგინია. აქ ძალიან მაგარი პლუგინებია ჩაგდებული. ეხლა წავიდეთ ვარ food-ში. როცა საჭმელი არა გაქვს, აი აქ დახოცავ ცხოველებს და მირთ. შეჭამ. ვარ რაზე წავიდეთ? ვარპ კაზინო. ვარპ კაზინოში ერთი კაზინო გვაქვს და ვიყიდით coins, ჩავაგდებთ და ვითამაშებთ. ძალიან ძნელია მოგება. აქ გისურვებთ შემოხვიდეთ, ძალიან მაგარი სერვერია. მოგახსენებთ, რომ შემოხვალთ ჩემგან 1 მილიონი, ოღონდ ამ ვიდეოსგან. წავიდეთ ეხლა Warp Temple Run-ი. ესა Warp Temple Run-ი. აქ წერია რომ რას ნიშნავს. ყინული არის ლეგი, ლაპის ლაზური არის თაბუსხურობა, ფამქინი არის თავზე ფამქინი დაგეხურება, რედსთონი არის მოგება, წყალი არის წაგება თუ ჩავარ წყალში. ემერალდი არის სიჩქარე. ქოული coal ბლოქი არის სიბნელე რა, დაგიბნელდება, ვეღარც ვერ. გოლდი არის ერთი ქულა და glowstone checkpoint-ი. შევიდე, არ შემიძლია თამაში. უკვე ნათამაშები მაქვს. წავიდეთ ეხლა ვარ რაზე წავიდეთ? მო ნახეთ ყველა, ხო? მაკდონალდს გარდა ყველა ვნახეთ. მოდი მაკდონალდს ვნახოთ. ვა მაკდონალდს. მკ, ოი, ეს ო, ეს. ესე ვარ მაკდონალდი და ითამაშებთ ეს. მას ვიგზავნის ვიღაცა, ვინ არის არ ვიცი და აი ეს არის სერვერი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, შეგიძლიათ დაასუბსქრაიბეროთ, დაალაიქოთ და დააკომენტაროთ. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ. ჩემი გვერდი მოგეწონებათ, დაასუბსქრაიბეთ და თუ მოგეწონებათ საერთოდ უკვე უფრო სწორად თუ რამე გექნებათ სასმელი, დააკომენტარეთ. და შემოდით ამ სერვერზე, ძალიან კაი სერვერია. დესკრიფციაში წერია IP. ნახვამდის.